მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. გადაცემა მიმყავს მე გოგი კვახარიას. ტატო ჯინჯიხაძეა დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი და ჩვენი სტუმარია ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანამშრომელი თამთა მიქელაძე. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ დროებითი საგამოძიებო კომისიის მუშაობას ხორავას ქუჩაზე მომხდარი დანაშაული მაქხედველობაში და სხვა შორის როგორც კი ამ კომისიამ დაიწყო მუშაობა, მაშინვე გაჩნდა აზრი, შესაძლებელია თუ არა ასეთი კომისიის შექმნა მაჩალიკაშვილის საქმესთან დაკავშირებით. ეს კითხვა არის ჩემი აზრით აბსოლუტურად ბუნებრივი, რადგანაც ხშირად ამ ორ საქმეს ერთად განიხილავდნენ ხოლმე როგორც საქმეს მამებისა, რომლებიც ბევრი თქმით უსამართლობის მსხვერპლნი არიან და რომლებიც სამართლიანობას სამართალს ეძებენ. დასმულა თუ არა ეს კითხვა, მიდოდით სწორედ ამით დავიწყოთ საერთოდ. მოგესალმებით, მიესალმები მსმენელებს. პრინციპში სწორედ მაისის აქციების პერიოდში ეს საკითხი ძალიან წვავედი დგა დღის წესრიგში. თუმცა ჩვენ ნახეთ პოლიტიკურმა ელიტამ, მათ შორის პოლიტიკურმა ოპოზიციამ, როგორ არ მოახვედრა მის ინტერესის სფეროში მაშალიკაშვილის საქმე, იმიტომ რომ ჩვენს რეალობაში როგორც კი გარკვეულ საქმეებზე თუ საკითხებზე დისკუსიაში შემოდის უსაფრთხოების არგუმენტი, ან ტერორისტთან დაკავშირებული ეჭვები თუ კითხვის ნიშნები, იქ კრიტიკული პოლიტიკური ხედვის ნაცვლად ყოველთვის პოლიტიკური თეოლოგია იკავებს ადგილს, რომელიც იმთავითვე აიგნორებს ყველა იმ ეჭვს ან კითხვას, რომელიც საქმესთან დაკავშირებულია. ეს ეხება ნებისმიერ პოლიტიკურ ჯგუფს ფაქტობრივად საქართველოს. რეალურად ეს ესეა, ამ საქმეს გარკვეულწილად ხარს უჭერდა ნაციონალური, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და მისი გარკვეული პოლიტიკური თუ სოციალური გაგრძელებები საქართველოში, თუმცა მათი მხარდაჭერაც ასე ვთქვათ პოპულისტური იყო და ამ საქმის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზების ამ ვთქვათ ელფერი ღიად ჰქონდა. თუმცა ჩვენ ნახეთ, როდესაც მათ შორის სხვადასხვა პარტიებს ხვდებოდით, ჩვენ თხოვდით ამ საკითხზე ასევე საგამოძიებო კომისიის შექმნას და განცხადებებს გავაკეთეთ ამაზე, ცხადია ესეთი აღიარება ფორმალურ პოლიტიკაში ამ საქმემ არ მოიპოვა და პრინციპში რატომ? აი პირველი არგუმენტის გამო რაც თქვი. შეიძლება რომ არ პოპულარულიც არის. თუ პოპულიზმი კი ვახსენეთ, მაგრამ არ ვიცი რამდენად პოპულარული არის ეს თემა, რომ ადამიანი, რომელიც ეჭვმიტანილია, ნუ არ არის ეჭვმიტანილი, რა თქმა უნდა, ეს სტატუსი არ აქვს მალხას მაჩალიკაშვილს, მაგრამ ნუ საზოგადოების რაღაცა ნაწილი თვლის ხო, რომ ეჭვმიტანილია ლამის უკვე ტერორიზმში. ასეთი ადამიანის დაცვა, ნუ არ ვიცი რამდენად პოპულარული იქნებოდა ეს ნაბიჯი. ხო, ნაცნობრაობის შემთხვევაში, ნუ იყო გარკვეული, ჩანდა ეს, ხო, რომ ამ საქმეზე ისინი აქტიურობდნენ აქციებზე, თქვა, იყო მხარდაჭერაც. თუმცა სხვა პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან ეს მხარდაჭერა იყო ძალიან დაბალი. რეალურად მთავარი პრობლემა ალბათ არის ის, რომ აი ეს ეჭვები, რომელიც ამ საქმის გარშემო გაჩნდა, გაჩნდა პრინციპში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სრულიად უკანონო პოლიტიკის შედეგად, რომელმაც პირველივე დღეებში თემილან მაჩალიკაშვილის მიმართ უდანაშაულობის პრეზუმცია დაარღვია, გამოაქვეყნა ფრაგმენტული მასალა, რომელიც დანაშაულის ნიშნებს არ შეიცავდა და ამავდროულად ის პირდაპირ მოიხსენია როგორც ტერორიზმის მხარდამჭერი და დამნაშავე, არანაირი რასაც სამართლებრივი ეთიკა და სტანდარტი მოითხოვს, რომ დათქმები გაეკეთებინა ამ სახელმწიფოზე. ეს რადიოშენელს გავახსენოთ, რომ 31 მაისის მიტინგზე გამოსვლის შემდეგ, ხო? ჩვენ ახლა ვლაპარაკობ თემილანის შვილის გარდაცვალების ამბავზე. მე გადავიდეთ მამაზე. არა, იმიტომ რომ მამა არის საინტერესო იმ თვალსაჩინო ისეთ, რომ მე კითხე, რომ ფაქტიურად ამ ადამიანს სტატუსი არა აქვს დღეს. ხო, ან ბატონი მალხაზის შემთხვევაში გამოძიება დაწყებულია მხოლოდ აქციაზე გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც მან ძიმ ემოციურ ფონზე გააკეთა აქციაზე, როცა ეს ეგზალტირებული ხალხი იყო და მან თქვა, რომ როდისღაც მას ქონდა ფიქრები, რომ თავი აეფეთქებინა სუსის წინ, რომელიც ეს სუიციდი იქნებოდა პოლიტიკური აქტი. ხო, რა კონოტაციით, მაგრამ ხო, სწორედ ამ განცხადებაზე დაიწყო გამოძიება. რამდენიმე თვის შემდეგ დაკითხეს, მაისშივე არ დაუკითხავთ, ეხლა ხანს აგვისტოში და პრინციპში რაიმე მსვლელობა ამ საქმეს არ მისცემი, იმიტომ რომ ის იმ თავითო უსაფუძვლო, იმიტომ რომ მომზადების კონკრეტული ნიშნები არ ხდება. ნახოთ, რატო დაუკავშირე ეს ორი ამბავი ერთმანეთს თემილან მაჩალიკაშვილის
და აი ეს საქმე, იმიტომ რომ ისეთი შაბათდილი ბრჩება, რომ ეს 31 მაისის სიტყვით გამოსვლა აწყობდა გარკვეული თვალსაჩინო ხელისუფლებას იმისაც, რომ გადაეფარა შემდეგ ეს ამბავი. და აი ჩვენი საუბარიც ასე დაიწყო, ხო ხედავთ, ესე იგი საზოგადოების ნაწილს დაიწყებოდა მაჩალიკაშვილის შვილის საქმე და ხელისუფლების როლი და მთლიანად აქცენტი გადატანილი იყო. მე მედიასაც გულისხმობ მამაზე, რომელიც 31 მაისს ასეთი სიტყვით გამოვიდა, შემდეგ სტრასბურგში მიდიოდნენ, აჩვენებდნენ რამდენად მართალია ესეც მინდა კითხო რა საქმის კურსში ხარ, აეროპორტში გაეჩერებინათ და ასე შემდეგ. პრინციპში ეს ჩემთვის ამ განცხადებაზე რეაქცია იყო ძალიან ნიშანდობლივი, იმიტომ რომ მე მახსოვს სხვადასხვა მშობლების მიერ, შულგან მშობლების მიერ გაკეთებული ძამძიმე განცხადებები, მათ შორის თავის მოკლის აფეთქების, ვიღაცების განადგურების თავაზე, მაგრამ იგივე განცხადება, როცა გააკეთა ქისტმა მუსლიმმა, ეს პირდაპირ მოხვდა ამ პრიზმაში ტერორიზმის, რომელზეც მე უკვე მისი დეჰუმანიზაცია მოყვა და საერთოდ მისი არაღიარება, ხო? ამიტომ ეს ჩვენ გარკვეული ძიმე განცხადებები იგივე სარალიზის მხრიდანაც გვესმოდა, ხო, რომელიც რაც რას გიზავთ და ასე შემდეგ, ხო, რაც ესეთი შინა, რომელიც აბსოლუტურად ნორმალური ემოციებია ამ სიტუაციაში, მით უმეტეს რომ მალხაზ მაჩალიკაშვილის შემთხვევაში მისი შვილი კიდევ უფრო დიდი უკანონობის ხელებლი, იმიტომ რომ მისი სიცოცხლის უფლების ხელყოფა თავად სახელმწიფო მოახდინა. ადამიანის უფლების სტანდარტების დარღვევით ჩატარებული სპეცოპერაციის დროს მის სახლში ღამით საძინებელში, როცა ის იწვა და ჰორიზონტალურ მდგომარეობაში იყო და თუ პირობითაც სულს ქონდა გარკვეული დასაბუთებული ვარაუდი მის დაკავების, მას სხვა ნებისმიერ მომენტში შეეძლო ამ ადამიანის დაკავება დღისით, როგორც კანონი ითვალისწინებს და რაც ინდივიდუალურ პირობებში, ხო? მაგრამ სწორედ აი ამ განცხადებამ ეგრევე მონიშნა მალხაზ მაჩალიკაშვილი როგორც მეორე ან მესამე ხარისხოვანი სუბიექტი, ან როგორც ხიფათის შემცველი სუბიექტი და ეს არის ის შაბლონი, რომელსაც პანკისელი ადამიანების მიერ ძალიან ხშირად ჩვენი პოლიტიკური ინტელექტუალური ელიტა იყენებს და წლების განმავლობაში პანკისი იყო სწორედ აი საგანგებო ტერიტორია, სადაც ადგილობრივები განხილული იყო როგორც რადიკალური რისკის შემ სოლი ჯგუფი, ამიტომ სახელმწიფოს ერთადერთი ენა, რომელიც შეიძლებოდა ქონო და აი პოლიტიკის ენა, ეს რეპრესიული ენა უნდა ყოფილიყო, ხო, იმისთვის რომ მას წესრიგი დაემყარებინა და ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ 2000-იანი წლები და მათ შორის ვარდების რევოლუციის შემდეგ აი ეს შიშველი ძალის გამოყენების დღისით, მზისით, ღია ცეცხლის გამოყენების შემთხვევები განურჩეულად, ხო? შეგვიძლია თქვა, რომ ეს არის გარკვეულწოს ეს წინასწარ განწყობა. ესე იგი წინასწარ განწყობა ბანკისის მიმართ, რომ ცარი საზოგადოებაში და ხელისუფლებასაც აქვს ეს წინასწარ განწყობა და სხვა შორის სპეცოპერაციაზე როცა საუბრობთ, აი ამ ოპერაციაზე, იქაც ასეთი აზრიც მომისმენია და საინტერესო აზრია, რომ იქაც იმუშავა ამ წინასწარ განწყობამ, რომ აუცილებლად ტერორისტთან ჰქონდათ საქმე, როდესაც ეს ახალგაზრდა ადამიანი თავის ბინაში მოკლეს. მაგალითად, ნამდვილად ეს მუშაობს თავად სახელმწიფო უწყობებს და სამართალდამცავი ორგანოებიც, ხო? აი ერთადერთი ტაქტიკა, რომელსაც ისინი ბანკი იყენებენ, ეს არის სოციალური კონტროლი, ყოველდღიური ინტენსიური სოციალური კონტროლი, რომელიც გულისხმობს ყოველგვარი გადაადგილების, ნებისმიერ უცხო ადამიანის შესვლის ხეობაში, რათა კონტროლს, გაჩერებებს და ასე შემდეგ, აგენტურას, რომელიც ასევე ძალიან გავრცელებულია ხეობაში და ცხადია, ზოგიერთ შემთხვევაში, როცა გარკვეული სიტუაცია ხელისუფლება მიიჩნევს, რომ გამწვავდა, ან მას უნდა რომ საკუთარი ძალაუფლება აჩვენოს, აი ესეთი დემონსტრაციული პერფორმატიული სპეცოპერაცია ხო, შიშველი ძალის გამოყენება, რომელსაც როგორც წესი მსხვერპლი მოყვება, ხო? თვლით რომ ეს ძალაუფლების ჩვენებაც იყო? მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალაუფლების ჩვენება, იმიტომ რომ სახელმწიფო საფრთხების სამსახურის საქმიანობასთან დაკავშირებით აი ჩატაევის შემოსვლის და სალოსის ქუჩაზე მომხდარი სპეცოპერაციის შემდეგ ბევრი კითხვის ნიშნები ჩდებოდა და დღემდე არსებობს ეს კითხვის ნიშანი, იმიტომ რომ მათ შორის დაკავებული ადამიანები სასამართლოში მიცემულ ჩვენებებს ლაპარაკობენ იმაზე, რომ ისინი წლების განმავლობაში თანამშრომლობდნენ სულსთან და მათ ინფორმაცია მიეწოდეს იმის თაობაზე, რომ ახმეტ ჩატაევი საქართველოს შემოსვლა სურდათ და მინიმუმ ჩანს სუსის მხრიდან ეფექტური პრევენციული ზომების არ მიღების პრობლემა. ცხადია ჩვენ საქმეზე წვდომ არ გვაქვს ამდენად დიდ მასშტაბში პასუხისგებლობის გამოკვეთა გვიჭირს. ამდენად ცხადია ამ სპეცოპერაციით მას უნდოდა ჩვენთან გაჩნდა ბევრი კითხვა, საერთოდ საზღვარს იცავს თუ არა სახელმწიფო მას მისი უსაფრთხოების სისტემები როგორ მუშაობს და ამ დროს იმან აჩვენა რომ ის ასე ვთქვათ წესრიგშია და ძლიერია, თუმცა ამას მოყვა ეს მსხვერპლი, რომელიც ასე ვთქვათ სიმპტომური საქმე გახდა
პანკიში სახელმწიფო პოლიტიკის და რომელმაც ძალიან ბევრი ადამიანის, მათ შორის არაპანკისტების, ხო, სხვა ქართული საზოგადოების ხედვის და პერსპექტივის შემოტრიალება გამოიწვია პანკისტან დაკავშირებით და სწორედ თემურლა მაჩალიკაშვილის საქმე ამ გაგებით არის ღირებული. აი წეგან მამებს ვადარებდით, ხო, რა სიმბოლურად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქო ბატონი მალხაზ მაჩალიკაშვილი პრინციპში არის ის გამონაკლისი პანკისტიდან, რომელიც ცდილობს გამოიყენოს სოციალური პროტესტის სამართლებრივი მექანიზმები იმისთვის, რომ ისე სიმართლე დაამტკიცოს. იმიტომ რომ ის ადამიანები არიან დაშინებულები, ხოები, როგორც მე ვხვდები, ხო? ესე სხვა შემთხვევებში ეს იყო არჩევანი, რომ ამ ქვეყანაში მაინც აზრი არ აქვს რაღაცის კეთებას. ან თქო შეიძლება გარკვეულ ადათობრივ ლოგიკას მიმართეს და თქო ამ თქო რა ჩარჩოში იყვნენ. თემლან მალხაზ მაჩალიკაშვილს, რომელსაც აქვს ძალიან მაღალი იდენტობა ქართულ საზოგადოებასთან და მის ბიოგრაფიაც ასეთია. ის მას იმდენად ჰქონდა განცდა, რომ აი ქართული საზოგადოება მის გვერდით არის და ის ამ საზოგადოების ნაწილია, რომ სწორედ ამ საზოგადოების შიგნით მოქმედი არხები და სამართლებრივი გზების გამოყენება უნდა და თქვა სიმართლის დასადგენად ამ საქმეზე. მაგრამ სამწუხაროდ მათ შორის ამ ბრძოლის, მისი ამ ბრძოლის აი სოციალური მნიშვნელობა, ხო, როდესაც ქისტი ამბობს, რომ მე ჩემს ადათობრივ ლოგიკაზე უარს ვამბობ და სამართლებრივ მექანიზმებს ვიყენებ, ძალიან ღირებული უნდა გახდეს სახელმწიფოსთვის, თუ ის სახელმწიფო აზროვნებს, მაგრამ არ გახდა და ჩვენ ხედავთ სიცოცხლის ხელყოფის საქმეზე, ამაჩარ თემილანის საქმეზე უკიდეგანოდ ბევრ უკანონობას და არაეფექტიან გამოძიებას, ხო, პირველივე დღეებში. თქვენი ორგანიზაციის იურისტი მუშაობდა, ხო, ადვოკატი, ხო, ადვოკატი, მაგრამ აი ამიტომ უფრო საინტერესო ესეც მაინტერესებდა ეს სტრასბურგში წახსვლის ეს ისტორია რამდენად. ხო, სტრასბურგში წახსვლის ისტორია ჩვენც ინტენსიურად არ ვიყავით ამ პროცესში ჩართული და ჩვენ შორიდან ასე ვთქვათ გესმოდა. ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია სუსიდან და შსსუდან და მათ მიგვითითეს, რომ რაიმე ტიპის შეზღუდვა მაჩალიკაშვილზე არ არის, მათ შორის ვთქვათ არც ის ძებნაშია, მათ ეს ბევრი ნადა შეუძლია რომ გადაკვეთოს შსსუდ და სუსის განმარტებით ამბობენ, რომ ეს შეუძლიათ. ჩვენ გერმანიის შესაბამის უწყებებს მიმართეთ, რომ საერთოდ გავარკვიოთ რა მოხდა ამ საქმეში. ინფორმაციები გამოვითხოვეთ, ჯერ ეს პასუხები არ მოსულა და ცხადია, როგორც კი მივიღებთ საზოგადოებას ამ ინფორმაციას. რო დაიბარეს დაკითხვაზე თანასე გვიან, მაინც კონკრეტულად რატომ დაიბარეს დაკითხვაზე, ეს არის საინტერესო. ეს გამოძიება გრძელდება თუ აი ისევ და ისევ მის მიტინგზე გამოსვლასთან დაკავშირებით? იყო ჯერ დაბარება, პირველი დაბარება იყო აქციაზე მის განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც პრინციპში ნამდვილად სამართლებრივად უსაფუძვლო იყო და ამას შემდგომი ასე ვთქვათ რეაგირება ჯერჯერობით არ მოყოლია და შეუძლებელია რომ მოყოს ობიექტურადაც. და ნუ მეორე სამი დაკითხვა იყო უშუალოდ თემილანის საქმესთან დაკავშირებით. აი ეს თემილანის მიმართ ტერორიზმის მხარდაჭერის საქმესთან კავშირში გამოძიება გრძელდება. მე ხვად იმისა რომ კანონი ღიად ადგენს რომ გარდაცვალების შემთხვევაში გამოძიება დევნა, გამოძიება უნდა შეწყდეს. ამის მიუხედავად ჩვენ ვხედავთ რომ მთელი ამ დროის განმავლობაში უკვე მერამდენე თვეა, ხო, მეცხრე თვეა, გამოძიება თემილანის საქმეზე მიმდინარეობს. ანუ ჩვენ სიცხეს სამართლის პროცესის შესაბამისად თემილანის პასუხისმგებლობა არასდროს დაიკისრება, ხო, აი ამ გარდაცვალების ფაქტის გამო. რეალურად არანაირი ლოგიკა მის მიმართ გამოძიების გაგრძელებაში არ აქვს, ამიტომაც კანონი ექსპლიციტურად ამბობს, რომ გამოძიება უნდა შეწყდეს. ამის მიუხედავად ჩვენ ხედავთ, რომ ერთის მხრივ იანვარში ჩვენ გაკეთებულ არის შემდგომლობაზე, რომ თემილანისთვის ბრალდებული სტატუსი მიეცათ, რაც ჩვენ გვაძლევდა საპროცესო უფლებებს და დაცვის შესაძლებლობას ამ საქმეში. პროკურატურა მოარი გვითხრა და ამის შემდეგ გამოძიება მის მიმართ გრძელდება ყოველგვარი სტატუსის პროცესის კანონის კანონის მოთხოვნების გარეშე და სუსი ცდილობს რომ ცალკეული ზოგიერთ შემთხვევაში მედია პროპაგანდის იარაღები გამოიყენოს ამ საქმეში იმისთვის რომ თემილანის დეჰუმანიზება მოხდეს, ხო, მის მსხვერპლის გაუფასურება და ამტკიცოს რომ მას გარკვეული კავშირები შეიძლება და ქონოდა თქვა ჩატაევთან დაკავშირებულ პირებთან. ეხა ეს მსჯელობაც, აი ეს მედიაში გავრცელებული ინფორმაციები, ხო, ეს რაღაცა ნაგლეჯები ინფორმაციის პრინციპში ჩვენთვის სამართლებრივად ვალიდურობას ან თქო დანაშაულის შესახებ დასაბუთებულ გონივრულ ეჭვებს არაჩენს ამ ეტაპზე, ანუ იმტკიცებულებებით, რასაც სუსი ფორმალურად თუ მედიის გამოყენებით წარმოადგენს, იმიტომ რომ პირველი გარემოება არის ის, რომ პრინციპში მაჩალიკაშვილის ოჯახი დასაწყისშივე ლაპარაკობდა, რომ მათ ოჯახს თემირლანს, ისევე როგორც სხვა მაცამეზობლოს, ამ ორბიჩთან, რომელიც
ჩატავთან ერთი გარდაიცვალა და მეორე დააკავეს. პირადი ურთიერთობები ქონდათ ისინი ერთად ცხოვრობდნენ თბილისში, პანკიში ერთად მიდი, ასე ვთქვათ, პირადი ურთიერთობები ქონდათ. ეს ადამიანები ორი წლის წინ იყვნენ თბილისში ჩამოსულები, ისინი გადაადგილდებოდნენ თავისუფლად ხეობაშიც და თბილისშიც. მათზე არანაირი პრობლემა სამართალდამცავებს, ვთქვათ, არ ქონიათ. მიუხედავად იმისა, რომ პანკიში ძალიან ინტენსიურია კონტროლი, ვერავინ ვერ შევა ჟურნალისტები, სახალხო დამცველი ადამიანის უფლებების მომუშავე ორგანიზაციები, აი მათი კონტროლის გარეშე რეალურად ხო ესენი ათავისუფლად მოძრაობდნენ. ამდენად ეჭვი, საიდან უნდა გაჩნდათ ადგილობრივებს, რომ ეს პირები რაღაცნაირად იყვნენ ტერორისტულ ორგანიზაციასთან და ტერორისტთან დაკავშირებული, პრინციპში იყო ძალიან რთული. ეს ინფორმაცია, რაც გავრცელდა, აჩვენებს ამ კოოპერაციას, რაღაც ტიპის ურთიერთობებს, ხო, პირად ურთიერთობებს, ვთქვათ, დარეკვებს ან ასე შემდეგ, ერთ სახლში ცხოვრებას, მაგრამ თავი რაც უსნა დაემტკიცებინა ამ საქმეში იყო ის, რომ თემლა მაჩერიკაშვილს უნდა სწოდნოდა, რომ ეს პირები იყვნენ დაკავშირებული ახმედ ჩატაევთან უშუალოდ და პირდაპირ, ხო, როგორც ტერორისტი თან ან მათ სურდა ტერორისტული, ვთქვათ, აქტის დაგეგმა საქართველოში. არც ერთი ნიშანწყალი ჯერჯერობით გამოქვეყნებული მტკიცებულებების ან მედიით გავრცელებული ინფორმაციების ამას არ ადასტურებს, ხო? ამდენად სუსი სტრატეგია სწორედ ეს იყო, რომ მას მაქსიმალურად აი ფრაგმენტებით ინფორმაციის, რომელიც ჩვეულებრივ მაყურებელში ალბათ გარკვეულ ეჭვებს იწვევს, ხო, როცა მან არ იცის წინარე ისტორია, ხო, აი პირადი ურთიერთობების და რაღაც ამ ადამიანთან დაკავშირებით, ხადია გარკვეულ ეჭვებს იწვევს და მან ეს პროპაგანდა გამოიყენა იმისთვის, რომ გადაეფარა და ყურადღების ცენტრი თემლანის სიცოცხლის ხელყოფიდან გადაეტანა უკვე, ხო, ან მის დამნაშავეობაში. გადაეფარა. თუმცა თუ იქ თუ რაიმე პრობლემა იქნებოდა თემლან მაჩალიკაშვილის ბრალეობასთან დაკავშირებით, ხო, აქ არის ლაპარაკი გარკვეულ ქსელში ყოფნაზე, ვთქვათ, გარკვეულ პირებთან, ხო? ცხადია ჩვენ აქაც უნდა დავუსვათ რადიკალური კითხვა. ამ შემთხვევაში ამ ადამიანის სიცოცხლე აღარ გვაინტერესებს. იმ ლოგიკასაც რომ გავუყვეთ, ხო, რაც სახელმწიფო შეიძლება აღარ გვაინტერესებს მისი სიცოცხლე. ან ხო, აქაც ნახეთ, აქ ტერორისტულ აქტის ჩადებაზე, ჩადენაზე არ არის ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი ჩატაევის შემოყვანაზე, ხარდაჭერაზე, რომელთან და ჩატაევის შემოყვანის მიზანი რა იყო, როგორ შემოდიოდა, რა განზრახვით შემოდიოდა, ამასთან დაკავშირებით მაჩურის სასამართლო განაჩენებით დასრულებულ საქმეში საერთოდ არ არის პასუხები. გამოძიებას არაფერი არ აქვს ხელჩასაჭიდი, რომელიც ვთქვათ რაღაც ძიმე ამბავს აჩვენებდა, ხო, უბრალოდ მას მის შემოყვანაზე ლაპარაკი და ფორმალურად სამართლებრივად ნამდვილად, როცა იდენტიფიცირებულ ტერორისტზე ხმარები, ეს არის დანაშაული და ეს არის დანაშაულის შემდგომა. მუდმივად იმეორებდნენ, რომ ამ საქმეში ჩართულნი არიან გამოძიებაში ჩვენი ვთქვათ უცხოელი პარტნიორები, ამერიკელები ხშირად ამბობენ ხოლმე ამას. ჩვენ ვიცით, რომ ტერორისტთან ბრძოლაში ადამიანის უფლებები ძალიან ხშირად ირღვევა და არა მარტო საქართველოში, არამედ სხვაგანაც. ამ ჩვენ, რა ვიცი, ამერიკის ამბები გვახსოვს მაგალითად 11 სექტემბრის შემდეგ და ფილმები გვინახავს, როცა სრულიად უდანაშაულო ადამიანების უფლებები ირღვეოდა იმის გამო, რომ ეს პანიკა იყო, შეიძლება ასე ითქვას, ქვეყანაში, ხო? ვიცით ჩვენ რამდენად აქტიურად არიან ჩართულნი ამ საქმეში და ამერიკელი მაგალითად საკონცერტო პროგრამები, კოლეგები. ჩვენი პერსპექტივიდან რა მასალებსაც გვაქვს დომა, პრინციპში ეს ამერიკის გამოყენება, ხო, ესეც ძალიან ინფორმაციის ნაწილია. პრინციპში ამერიკა ამ საქმეში გამოძიებაში არ ჩანდა, გარდა იმისა, რომ თემერლანის ტელეფონი, რომელიც აქვე გახსნეს ტექნიკურად, ამერიკაში გადაიგზავნა, იქ გაიხსნა, მაგრამ შეფასება მოხდა აქ და მათ შორის ძალიან არასწორად მოხდა შეფასება, იგივე ეს ყველაზე ალბათ მძიმე რაც იყო, ხო, ეს მიმოწერა, ხო, რომ ვაგზალზე თვითმყოფობასთან დაკავშირებით საერთოდ სხვა კონტექსტით გავიდა მედიაში და თარგმანით და ჩვენ შემდგომში თარჯიმები მივყვანეთ და ნახეთ ეს ტექსტი რა იყო. სინამდვილეში ეს იყო გოგონას ლაპარაკი, რომელიც ნახევრად ხუმრობის და რაღაც ესეთი, როგორც თქო, მარიაჟობის შინაარსს ატარებდა მისი მხრიდან, რომელიც გოგონამ დაადასტურა ეს
ხომ არის ცივი. ჩვენ არა, ჩვენ ვერ შევხვდით თვითონ არ მოინდომა, თუმცა ნუ ეს მთელი მიმოწერა ნანახი გვაქვს და ვიცით მისი შინაარსი და ნამდვილად ამაში ეჭვი არ გვეპარება. ხო, ამდენ რაც ხმა უნდა ესეც არის სოციალური პრობლემა, ხო, შეიძლება ესეთი ოცნებები ან რაღაც რომანტიზება გარკვეული ცხოვრების გაგების, მაგრამ ხო ეს პირდაპირ თქვა დანაშაულზე არ მიანიშნებს, ხო, იმიტომ რომ თქვა სხვადასხვა მასკულინურ კულტურებში, თქვა იგივე თქვა ქართულ ქრისტიანულ კულტურაში არის გავრცელებული, ხო, რაღაც განადგურების სხვადასხვა ნათქვამები, რომელიც საბოლოოდ არა ფერამდე არ მიდის, ხო, ეს რაც კულტურის და საკუთარი ძალაუფლების რაღაცა წარმოების ნაწილია, ხო, უბრალოდ კულტურის ნაწილია. Ну, შეიძლება რაღაც ასეთი იყოს უბრალოდ ამ შემთხვევაშიც. ამდენად ეს დასავლეთის ფაქტორის ეს გამოყენება არის ნიშნობრივი. ხო, დასავლეთის ფაქტორი, ხო, ხო, აი ეს. ხო. ეს ძალიან ნიშნობრივია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ამ პროცესის ლეგიტიმაციას თითქოს ქმნის. ამ ნამდვილად ჩვენ რაშუაში ვართ ამერიკელები აკეთებენ, ხო, ეს ძალიან გავრცელებული. თუმცა ეს ექსპერტიზა ამერიკული არ იყო, როგორც თვითონ ამბობდნენ, უბრალოდ მედიაში ამბობდნენ, უბრალოდ ტექნიკური გახსნა მოხდა და ცხადია, ეხა ესეც დისკურსულად არის ძალიან საინტერესო, ხო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ამერიკა არ არის იდეალური ქვეყანა, რომელიც ტერორიზმის მიზეზებს, ან რადიკალიზაციის მიზეზებს სწორედ იაზრებს და სწორედ ებრძვის, ხო? აი ეს გლობალური ბრძოლა ტერორისტთან, რომელიც 2001 წლის შემდეგ დაიწყო, ხო, ანუ ეს გახდა მუსლიმების მასობრივი დევნის, გარიყვის, მათი რეპრესირების პროცესი და ძალიან საინტერესოა, რომ თვითონ ტერორისტთან ბრძოლის აი ძირითადი ფილოსოფია ეს იყო, რა რო ტერორიზმი ეს არის ბოროტება, რომელსაც მიზეზი არ აქვს, რომელსაც არანაირი რაციონალობა არ აქვს, ის არავით არის სტრუქტურული მიზეზების შედეგი, არ არის პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური. და ტერორისტი უნდა განადგურო გასამართლების გარეშე. ეს არის განადგურება ყოველგვარი პროცესის გარეშე, ხო? ანუ ეს არის რაღაც აბსოლუტური ლეგიტიმაცია, რომელიც პოლიტიკურ ხელისუფლებას ეძლევა იმისთვის, რომ წესრიგი უსაფრთხოება დაიცვას. დღეს ძალიან ბევრი მკვლევარი, რომელიც ტერორიზმზე მუშაობს, რადიკალებზე მუშაობს, თავდაყირა აყენებს ამ კონცეფციას და ის ამბობს, რომ ტერორიზმის განხილვა როგორც ესეთი უსაფუძვლო ბოროტების, ხო, რომელიც მხოლოდ უნდა განადგურო, არასწორია, იმიტომ რომ ამის მიზეზები რადიკალიზაციის, თქვა ტერორიზმის, ჩვენ უნდა ვეძებოთ გლობალურ პოლიტიკაშიც და ადგილობრივ პოლიტიკაშიც, მას აქვს სტრუქტურული მიზეზები, ხარი აქვს ინდივიდუალური ფაქტორებიც და მთლიანობაში, ყველა მხედველობაში მიიღებით დღეს სახელმწიფოები მოწოდებულები არიან, რომ პრევენციულ პოლიტიკაზე გადავიდნენ. თუმცა, თქვა, ჩვენ ვერ ხედავთ იმას, რომ საქართველოს სახელმწიფო საფრთხების სამსახურს აქვს რაიმე ხედვა, ერთი სტრატეგიის დოკუმენტი, ან პოლიტიკის დოკუმენტი, თუ თქვა, როგორ მუშაობს ამ ტიპის პრობლემებთან. ჩვენ ისიც კი აი ხა თქვა, იგივე მალხას მანჩელიკაშვილის დაკითხვის დროს, აი ამ სამი რაუნდის დროს, ხო, რომელიც სამართლებრივად ძალიან გაუგებარი იყო, იმიტომ რომ ამ საქმეზე სამჯერ დაიკითხა მისი შვილის საქმეზე, ხო, რეალურად ჯერთი მას შეეძლო საერთო ჩვენება არ მიეცა მის შვილთან დაკავშირებით. მეორე საკითხი იყო, რომ ამ საქმეზე არსებითად განაჩენი უკვე დადგა სხვა დაკავებულებთან, რომელსაც მალხაზ მაჩალიკაშვილი ცნობდა და თემილენი საქმეზე გამოძება წესით უკვე უნდა იყოს შეწყვეტილი, ხო? საერთოდ რა რაციონალობა იყო, ხო, ამის თქით. მაგრამ ხო, ნუ ეს ადამიანი დაკითხეს, მაგალითად დაკითხვის დროს ძალიან ხშირად ჩანდა კითხვები იმის თაობაზე, ვაჰაბიტი იყო თუ არა, თქვა თემილენ მაჩალიკაშვილი, ხო? აი ეს საკითხიც მთლიანად პოლიტიკურ ინსტრუმენტალიზებულია ეს ტერმინი, იმიტომ რომ ჩვენ სუსმა ისიც არის ის საერთოდ რა რელიგიური ლანდშაფტია პანკიში, იგივე სალაფიზმი, რომელიც აქ ხდება, რა ტიპი სალაფიზმია, როგორ არის ის ჩვენს ლოკალურ კონტექსტში სახეშეცვლილი, ხო, რათა ადათობრივ, თქვა, ისტორიულ კონტექსტებზე მორგებული. ამდენად ესე ხელაღებით ლაპარაკობს და დარწმუნებული ვარ სუსის ჩინოვნიკებისთვის, თუ ის გაიგებდა, რომ ის ვაჰაბიტია ვიღაცას რაზე წერდა Facebook-ზე, საკმარისია, რომ ის სამართლებრივი დაცვის სუბიექტი აღარ იყოს მისთვის, ხო? და პირდაპირ როგორც შიშველ სიცოცხლეს ისე შეხედოს. თავთან მამ, ჩვენ ნახეთ ისიც, რომ ბატონი იოსებ გოგაშვილი, ხო, რომელიც დატოვა თანამდებობა, ასე ვთქვა, რუსში ის აღარ არის უკვე ესში. რამე კავშირში არის ეს ფაქტი თქვენი ინფორმაციით იმასთან, რაც მოგვიყვება? ჩვენ არ გვაქვს ეს ტიპის ინფორმაცია გოგაშვილის ბევრი. თქვენი ვალიც არ არის ეს, მაგრამ უბრალოდ ხო, ხო, არ მინდა სპეკულირება. ა
არ გვინდა სპეკულება, მაგრამ მონაწილეობდა თუ არა ის ოპერაციაში? თემირლანის დედა უთითებს, რომ სწორედ იმ დილით მან ნახა იოსებ გოგაშვილი და რა გარკვეული კომუნიკაცია ქონდა მასთან და სავარაუდოდ სწორედ ის ხელმძღვანელობდა ამ სპეცოპერაციას. უნდა ითქვას, რომ ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაციას უსიდან, თუ როგორ დაიგეგმები საგარეწყვეტელებით ვინ ხელმძღვანელობდა, იმიტომ რომ ჩვენ თემილანის ოცხრის ხელყოფის საქმეში ვაყენებთ არამხოლოდ და არსებითად არა იმ სპეცრაზმელის პასუხისგებლობას, რომელმაც გაისროლა იმ დროს, ხო, სამკუთროდ, არამედ იმ ადამიანებს, რომლებმაც ესე დაგეგმეს სპეცოპერაცია, იმიტომ რომ პრობლემა სწორედ სპეცოპერაციის დაგეგმაშია და იმ რისკების შეფასებაში, რომელიც სახელმწიფო სწორედ უნდა დაენახა, ხო, რეალურად მაგ თემილან მაჩალიკაშვილი იმ ღამემდე მთელი დღე მამამისს ეხმარებოდა სარების ჭრაში, ან ჭალაში გადადიოდა, ათრევდა ამ სარებს, ღამით იყო მეჩეთში, შემდგომში გვიან დაბრუნდა, ხო? ამდენად მისი დაკავება ყოველგვარი სპეცოპერაციის გარშემო ჩვეულებრივ პოლიციელებსაც კი შეეძლოთ ნებისმიერ დროს, ხო? მაგრამ ეს პერფორმატიულობა ხატია იყო მნიშვნელოვანი სახელმწიფოსთვის და სწორედ ამიტომაც პერფორმატიულობა თუ შეცდომა. ეს პერფორმატიულობა იყო იმ თავითვე მიზანი, რომელსაც მე მოყვა ალბათ ის შედეგი, რომელიც შეიძლება მათ არც სურდათ. კი ბატონო, და ამ ადამიანის წასვლა თქვა სუსიდან ხო არ ნიშნავს იმას, რომ იცვლება პოლიტიკა ხელისუფლების და დამოკიდებულება ამ საქმის მიმართ? ჩვენ ჯერჯერობით თვითონ საქმეში ამას ვერ ხედავთ. პრინციპში იგივე თქვა გამოძიების კუთხით, დღემდე მალხაზ მაჩალიკაშვილს არ აქვს დაზრებული სტატუსი. არა, ანუ არ არის გამორიცხული, ის კიდევ დაიბარონ დაკითხვაზე. ესე ითქვა წინაზე სუში, რომ მეჯერ აღარ მოხდება დაკითხვა, თუმცა რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ სამი დღე საათების განმავლობაში ბოლო 9 საათი გრძელდებოდა, ხო? დაკითხვა მიმდინარეობდა ძირთაერთ ერთ და იგივე კითხვები ტრიალებდა. იყო თუ არა ჰაბიტი მისი შვილი? მათ შორის იყო ესეთი კითხვები, ხო, რომელიც ხო იმ თავითვე აჩვენებს, ხო, ეს ინტელექტუალურ თუ ცნობიერ წარმოდგენილ. კეთილი, უნდა დავასრულო გადაცემა, ძალიან დიდი მადლობა თამთა, ძალიან საინტერესო იყო. ჩვენ ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით, რა თქმა უნდა, ჩვენს გადაცემაში. ეს იყო გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე, რომელიც მიყავდა მე გოგი გვახარეა, სტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. ნახვამდის.